დღეს ბუნებრივია შეიკრიბნი რა ადამიანები, ვინც აკაკისტანეთად მეგობრობს, წლების განმავლობაში თამაშობდნენ კიდევაც და ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ნამდვილად მოვახერხებთ, რომ ის რაღაცა ის თანხა, რაც საჭიროებს, რომ აუცილებლად შეგროვდეს, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ამისთვის და დღევანდელი ჩვენი აქ თამაშიც ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ მესიჯია და ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც სურვილი აქვს, რომ აკაკის გვერდში დაუდგეს, ან ძალიან ძიმე პერიოდში და მე მათ ვარ იმის დარწმუნებული, რომ მართლა შევძლებთ ერთობლივად. აკაკი დევაძე არის გამოკედებული საქართველოს ფეხბურთში საუკეთესო მეკარე ისტორიაში და გამორჩეული პიროვნება თავის თვისებით, თავის კარგი მოქალაქეობით და ნამდვილად მსახურებს ჩვენგან განსაკუთრებით ყურადღება და მხარდაჭერას და მინდა პირველ რიგში ყველა მის თაყვანის ემელს გულშემატკივარს მოუწოდო თანადგომისკენ. ეს არის გარკვეული ტესტი სოლიდარობის და მე დარწმუნებული ვარ ამ ტესტს ყველა ღირსეულად ჩაუბარებ და აკაკი გამოჯანმრთელდება და აუბრუნდება თავის ოჯახს. ყველა მიხედავთ როგორი ხარში დგომა იციან ფეხბურთელებმაც და მე პირველ რიგში აი ჩემი მეგობრების დიდი მადლობელი ვარ ყველას, ვინც დღეს მოვიდა გამოფასა, ვინც ვერ მოვიდა, ვინც ჩემი გასაჭირი და გულის ტკივილი გულთან ახლოს მიიტანა. დიდი მადლობა თქვენც ყველას აბსოლუტურად, ვინც მონაწილეობას ღებულობთ ჩემს გადარჩენაში